ხდება, როცა უბრალოდ სუნთქავ. Ай цхороб машин, роса шენი თავის უფალი თვითონ ხარ. როცა გიყვარს машин, роса გრძნობ. წირი машин, роса გეტირება და იგი მიმაშინ, роса შენ თვითონ ამას მიაღწია. ეს ფრაზა ერთ-ერთია იმ თემიდან, რომელმაც მარიამ ალავიძეს კონკურსში წერ თავის უფალ თემას გამარჯვება მოუტანა. 51 საჯარო სკოლის მოსწავლემ ფულად პრიზთან და ლეპტოპთან ერთად საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში სწავლის სრული დაფინანსება მოიპოვა. მარიამ ალავიძემ კონკურსში ორი ურთულესი ტური გაიარა. ფინალურ ეტაპზე რამდენიმე სავარაუდო თემიდან ერთ-ერთი ხელოვნების საყვარელი სფეროდან აირჩია. მოგვცეს 10 თემა. Да, მეორე თემა იყო ეს თემა, რომელიც მე დავწერა, ეს იყო ფილმი, რომელსაც უფროს კლასელებს ვაჩვენებდი. Და ალბათ ბევრი თქვენ გაიცნობთ ცნობილი ფილმი, ეს არის კვარი პოეტების საზოგადოება. Thank you boys. მე ვაიგივ ამ ფილმს თავისუფლებასთან. ძალიან მიყვარს კინო, ძალიან მიყვარს წერა და აი ეს ორი ეს ასე ვთქვათ, დაკავშირების საშუალება რომ მომეცა ამ თემაში, მით უმეტეს ფინალში, გადავწყვიტე რომ აუცილებლად დავწერდი ამ თემაზე. ეს რო ეს არის დიდი გამოცდილება ამ პროექტში მოხვედი 900 კაცში, ზიხარაკ და ხო წერ და გაქვს ამის საშუალება რომ წერო. ყველას აქ მსხვდომ ადამიანებს დიდი წარმატება შეხვდათ წილად, ესე მგონია. სასკოლო კონკურსი წერ თავისუფალ თემას განსაკუთრებული ჰუმანიტარული ნიჭით დაჯილდოებული უფროს კლასელებისთვის მე-6-ით ჩატარდა. ფინალურ ეტაპზე დაახლოებით 900 მოსწავლიდან 180-მდე მონაწილე გადავიდა. 10 სავარაუდო თემის სათაური, რომელიც კონკურსანტებმა მეორე ეტაპზე აირჩიეს, ლიტერატურას, ფილოსოფიას, ხელოვნებას, ისტორიასა და რელიგიას უკავშირდებოდა. ყოველწლიურად ჩატარდება ამერიდან ეს კონკურსი. ჩვენ ხელშეუწყობთ რომ საქართველოს დაინახოს როგორი ნიჭიერი მოსწავლეები გვყავს ჩვენ. როგორია მათი ფიქრის სიმაღლე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი მხრივ საზოგადოება უნდა იცნობდეს მათ. მეორე მხრივ თვითონ მათ ეძლევათ შესაძლებლობა რომ წარუდგინონ საკუთარი თავი საზოგადოებას. ეს კონკრეტული კონკურსი გამოირჩევა იმ გარემოებით რომ ის არის ჩატარებული COVID პანდემიის პროცესში, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მოსწავლეებისათვის ჩართული იყოს აქტიურად საგანმანათლებლო პროცესებში. საგანმანათლებლო პროგრამების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის არაფორმალური განათლება. სწორედ ასეთი კონკურსი არის არაფორმალური განათლების ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. კონკურსის ფინალურ ეტაპზე საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში 22 საუკეთესო ნაშრომის ავტორი მიიწვიეს. მათგან 10-მა მოსწავლემ საპრიზო ათეულში ადგილები გადაინაწილა. 12 უფროს კლასელის თემები კი კონკურსის გამორჩეულ ნაშრომებად დასახელდა. აღნიშნული თემები ამ კონკურსისადმი მიწვნილ სპეციალურ კრებულში მომავალ წელს დაიბეჭდება. ერთი მხრივ ძალიან დიდი სიხარული გვაქვს, რომ აი ესეთი ნიჭიერი ბავშვები გვყავს. რომლებიც აი ესე აზროვნებენ, არა სტანდარტულად, არა სტერეოტიპულად, ძალიან ღრმად. სოდნა ჩანს, ზოგადი განათლება ჩანს მათ ნაწერებში. მეორე მხრივ ჩვენ დავინახეთ გარკვეული პრობლემებიც, რაც ახლავს თან ჰუმანიტარულ განათლებას თანამედროვე ქართულ სკოლაში. გავიცანი უნიჭიერესი ბავშვები. და მე წარმატებას ვუსურვებ ამ პროექტს, იმიტომ რომ ვფიქრობ, ეს კიდევ ერთი სტიმულია. წერონ ბავშვებმა, წერონ და წერით იფიქრონ. მოსწავლეების გარდა პრიზები გამარჯვებული უფროს კლასელების ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლებსაც გადაეცათ. კონკურსის საორგანიზაციო საბჭო უახლოეს მომავალში სწორედ ამ პედაგოგებთან ერთად სპეციალურ კონფერენციას ჩაატარებს, სადაც ქართულ სკოლებში ჰუმანიტარული განათლების პრობლემების შესახებ იმსჯელებს.